ძალიან საინტერესო სტატიაშიო გადავხედე, ანუ გამოყენებული ტერმინების სახელები რა მნიშვნელობას აღნიშნავს და თქვა იქ სხვა თარგმანებში როგორ არის, ხო? აი ამას საუბარი მთლიან ბროშურაში. Улосот нас аям цигнис გამოცემას გვიხარი რომ ჩვენი სტუდენტები რაღაცა ნაყოფიერად მუშაობენ თავისი საინტერესო მისთვის საინტერესო სფეროში და მას ამ წიგნან ციგნზე დაბნობით აქ ერთ-ერთი ესეთი მოხსენება მომზადებული ამ ტერმინის დაგმა ხელოფლისას გამარჯვების შესახებ ხო თუ რა მნიშვნელობა აქვს ამას ხელოფლისა წინა წერილში პირველ საინტერესო მოხსენება იქნება და ზოგადად ერთ-ერთი საინტერესო სფერო ბიბლისტიკის მიმართულებით აი ფსალმუშია ბევრი ესეთი ტერმინები გამოყენებული აი თქვა ვიწურთით და ასე შემდეგ ხო და მეორე ადამიანი რო თქო დროსაც არის მის ბოლომდე დასნიშნავს ეს ან რამდენიმე მნიშვნელობა აქვს ხშირად საჭიროა რომ ორიგინალში ჩაიხედო იქიდე როგორია ეს ტერმინი გამოყენებული რაც უფრო კიდე უფრო რმას გახდის ამ შინაარს და ჩვენ ხო რომელსაც ყოველდღიური შეხება გვაქვს სახარებასთან ბიბლიასთან ლოცულობთ თქვა სამოს კითხულობთ მითუმეტეს აუცილებელია თვითონ აი ესეთი სპეციფიური ტერმინის მნიშვნელობის ცოდნა. უფრო შინაარსიანი გახდეს ჩვენთვის, რომ რას მოძლობთ, რას კითხულობთ, ხო? თუ ადამიანის გონება მას ბოლომდე ვერ შეცოდა, შეიძლება ძალიან ზედაპირულიდან შრალი იყოს და იგი როგორც ადამიანი მედავითინოს და ასე შემდეგ. მოუსმენთ მაიაკოვს მის მოხსნება და მეორე ბოლოს რომ რა მიკითხული გქონდა, მესალაში რომ კითხვი მქონდეს და მე შეგვიძლია კითხვები დავს. მოგესალმებით და როგორც მამა თქვა, საუბარი შეეხება ერთ-ერთ ასპექტს ბიბლიის განმარტებისა, ეს არის ტერმინ ხელუფლისა, სინტაგმა ტერმინ ხელუფლისას მრავალმნიშვნელობის შესახებ და ჩვენ აქედან 4 მუხს გამოვყოფთ წინა წერილიდან, ეს არის 2 წინასწარმეტყველებიდან, ანუ ძველი აღთქმიდან 2 ახალი აღთქმიდან. პირველი, რომელსაც მინდა შევეხო, ეს არის ესაიას წინასწარმეტყველების მე-40 თავის მე-12 მუხლი, მაგრამ სანამ უშუალო ტერმინის განხილვას და ზოგადად ამ საკითხს შევეხებოდეთ, ასევე მინდა პატარა შესავალი გავაკეთო. იოანე ოქროპირი განმარტავს ზოგადად ეგზეგეტიკაში ამგვარას ამითარებს, რომ როდესაც ჩვენ მსგავს სიტყვას გავიგებთ, მსგავს ტერმინს, მაგალითად ხელი უფლისა, უნდა გავიგოთ ღვთის შესაფერისად. რა თქმა უნდა, ღვთის შესაფერისად ფიქრი და გაგება ამათონ ადგილისა თეოლოგიურ ცოდნას მოითხოვს, ამიტომაც წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს, რომ ჩვენ არ უნდა ვიგულისხმოთ რაიმე კაცობრივი ქმედება, იმიტომ რომ მრავალი ასეთი ადგილი წინა წერილში, მაგალითად როგორც კი გადავშლით ჩვენ ბიბლიას დაბადების წიგნში წერია ასეთი სიტყვები, რომ ღმერთმა მოზილა მისის პერისაგან ადამი და შთაბერა მის ნესტოებს სიცოცხლის უნდა, ასევე წერია რომ საღამო ჟამს მიმოდიოდა ღმერთი ედემის ბაღში, ბაბილონის კოჩთან დაკავშირებით დაბადების წიგნის მე-11 თავში წერია რომ გადმოხედა ღმერთმა ბაბილონის კოშკს და ასევე წერია ადამიანის შეცოდების შემდგომ რომ ადამიანი შექმნა. ყოველი ეს ტერმინი, ყველა ესეთი ტერმინი არის ანთროპომორფული, როგორც მომები განმარტავენ და რა თქმა უნდა, აქ არანაირი კაცობრიობის მოქმედება არ იგულისხმება, როგორც უკვე ვთქვით. ეხლა რაც შეეხება ესაიას წინასწარმეტყველებას, მე მინდა წავიკითხო ეს ერთი მუხლი, სადაც ვკითხულობ შემდეგს: ვის აუწონავს წალი თავისი პეშვით და ცალ ტკაველით, ვის გაუზომავს, ვის დაუთვლია მიწის მტვერი, ვის აუწონია მთიები, სასორზე და თაგრეხილები პინებს. აქ საუბარია ესაიას წინასწარმეტყველებაში საღვთო მოქმედებაზე, ანუ შესაქმეზე და არამარტო შესაქმეზე, არამედ იმაზე, რომ საღვთო ძალმოსილებით ყოველი ქმნილება არის გარეშემოწერილი ღვთის მიერ. ამიტომაც ნახსენებია და ხელი უფლისა ვის გამოეცხადა. ამ შემთხვევაში ხელი უფლისა, როგორც გრიგოლ მოსელი განმარტავს, მინდა ეს განმარტება ამოვიკითხო, აბსოლუტურად სხვა გაგებას თავაზობს, ხოლო სხვა მუხლებში აბსოლუტურად სხვა. გრიგოლ მოსელი ბრძანებს: ამის მიერ გვასწავებს ჩვენ, ვითარმე ყოველნი ნივთნი გარეშემოწერილ არიან საღმრთოისა მიერ ძლიერებისა, რომელსა ხელად და მკლავად და მჭელად სახელედების წერილისა მიერ. ანუ საღვთომოქმედება ნაგულისხმები ამ შემთხვევაში შესაქმე და ყოველივე ეს საღვთომოქმედებასთან არის დაკავშირებული. ეხლა მინდა მეორე მაგალითი შევეხო წინა წერილიდან, ეს არის ლუკას სახარების პირველი თავი 63, 65 და 66 მუხლები. აქ საუბარია რა თქმა უნდა ზაქარიას დადუმებაზე და მერე მის ამეთყველებაზე, როდესაც მან მოითხოვა ფიცარი მისი ძის სახელდებისათვის, იოანე იყო სახელი მისი
და იოანესთან დაკავშირებით თურა დამოკიდებულება ქონდა იქ ყოფ ნათესავებს და ყოფ ადამიანებს ვკითხულობ შემდეგს და დაიდვეს გულსა ანუ ზაქარიას წინასწარმეტყველების შემდგომარი ეს მუხლის ახსენები და დაიდვეს გულსა რომელთა ესე ესმოდა და იტყოდეს რაიმე იყოს ყრმა იესე და ხელუფლისა იყოს მის ზედა როგორც ჩვენ აღვნიშნეთ ესაიასთან დაკავშირებით ხსენებული ეს სიტყვები ხელუფლისა გულისხმობდა საფრთხო შესაქმნას და რომ ღმერთი თავისი ძალმოსილებით როგორც ყოვლადწლიერი ან როგორც ებრაულ თარგმანში არის ელშადაი ან ყოვლადწლიერი ღმერთი მისი ძალმოსილებით გარეშემოწერილ ყოფს ყოველ მის გმირებას ამ შემთხვევაში ხელუფლისა ნახსენებია ახალ აღთქმაში როგორც უკვე თქვი და იოანე ნათლისმცემლის გამორჩეულობაზე მადლმოსილებაზე არის აქ საუბარი და როგორც ჩვენ სახარებიდან ვისი დედის მუცლიდან იყო იგი გამორჩეული ანუ განსაკუთრებულ ძალმოსილებაზე ამახვილებს ამ შემთხვევაში ყურადღება და საფრთხო მადლით ვის აღსებულობაზე ასევე საინტერესოა მეორე მაგალითი წმინდა წერილიდან ეს არის ახალ აღთქმისეული ციგნი საქართველოს ციკულთა სადაც საუბარია იმაზე თუ როგორ აღუდგებოდა ელვიმა ანუ სხვა ძველ თარგმანში ელხვამას მოგვი მოციქულებს და მოციქულებრივ მოღვაწეობაში როგორ წინ აღუდგებოდა ანუ როგორ უშლიდა ხელს და თუ როგორ შერისხა პავლე მოციქულმა მას და ეუბნება სიტყვებს იყოს ხელუფლისა შენზედა და ვერ ხედვიდე ვიდრე ჟამამდე აქ არის ძალიან საინტერესო გამარტება ყველა ეს ოთხივე მაგალითი უბრალოდ ყველა სამი მაგალითი რომელსაც ორ შევეხეთ ეს არის ესაიასი უკვე ხსენებული უკამახარებლის პირველი თავი არის დადებითი კონტექსტით მოხსენებული ერთი ეხება საფრთხმედებას მეორე ეხება საფრთხოცყალობას ხოლო აი აქ ამ მოყვანილი ოთხი მაგალითიდან ერთი არის მხოლოდ უარყოფითი კუთხით გაგებული იმიტომ რომ ეს ამ შემთხვევაში გარკვეული პერიოდით ანუ როგორც ეფემცირი ამბობს ვიდრე ჟამადმდე აღსრულებულ გასასწრებს გულისხმობს ელხამელ მოგზე ამიტომაც ეუბნება პავლე მოციქული ვერ ხედვიდე შენ ვიდრე ჟამადმდე აი ამასთან დაკავშირებით არის საინტერესო განმარტება და მინდა აღმოვიკითხო ეფემცირის თარგმანი ხელუფლისა უწოდინ წერილნი სულისა წმინდისა მიერ ნიშთა და სასწაულთა მოქმედებულსა ანუ მრავალი სასწაული და მრავალი ნიშა აღესრულებოდა მოციქულთა მიერ და სხვადასხვაგვარად მიუხედავად იმისა რომ ეს არის სასჯელი გარკვეული პერიოდი დაბრუნება თვალისა ეფემოლ მოგზე ისევე როგორც შეიძლება გავიხსენოთ ქართლის ცხოვრებიდან მირიან მეფის ცხოვრებაში იყო გარკვეული პერიოდი მისი გონების გასახსნელად შეიძლება ითქვას ასევე მოიწია მასზე და ესეც არის სასწაული აღსრულებული პავლე მოციქულის მიერ იმიტომ რომ პავლე მოციქული ეუბნება აფრთხილებს მას შეაგონებს და ამის შემდგომ მოიწევა მასზე აი ეს განსაცდელი ასევე საინტერესოა მეოთხე მაგალითი მოყვანილი ძველი აღთქმიდან ეს არის ეზეკიელის წინასწარმეტყველება მეორე თავის მეცხრე მუხლი 33 თავის 22 მუხლი და 40 თავის პირველი მუხლი მე მინდა შევეხო რამოდენიმე მუხლს და ვიხილე აჰა ესე რა ხელი უფლისა გამოსწილი ჩემსკენ და აჰა წიგნის გრაგნილი ციგნის გრაგნილი მომაწოდა მე ამბობს ეზეკიელი უფლის ხელი იყო ჩემზე საღამო ხანს ამბობს ეზეკიელი და ასევე მესამე მუხლი მოშველებული ეს არის 40 თავის პირველი მუხლი ჩვენ 25 წელს წლის დასაწყისში უფლის ხელი იყო ჩემზე ანუ აქ მანუგეშებელი ძალმოსილება არის განიმთებული საფრთხომადლით ეზეკიელთან მიმართებაში ამბობს რომ მანუგეშებელი იყო მისთვის ეს რადგანაც ყოველგვარ ნახსენები და ყოველი მისი წინასწარმეტყველება სწორედ ამით იყო გამპირობებული და ეს არის საინტერესო ამ კუთხით რომ როგორც უკვე თქვით პირველი იყო საფრთხოშემოქმედების შესაქმის მაუწყებელი მეორე იყო სულიწმიდის მადლით აღსება ნახსენები იოანე ნათლისმცემელთან ელხამელ მოგთან დაკავშირებითაც თქვით რომ ეს იყო სასჯელი მაგრამ ეფრემცირის თარგმანი არის ასევე საინტერესო და ამით დავამთავრებ ხელუფლისა უწოდიან ძალთა და სასწაულთა და უფრო იზღა ესე ვითარცა ძალთა მტანჯველთასა რადგანაც ბუნებრივია აი ამ თვალისჩინის დაკარგვა ტანჯოსთან იყო დაკავშირებული და უფრო იზღა ესე ვითარცა ძალსა მტანჯველობისასა რომელ არა საუკუნო დაადგრების ამიტომაც არის ნახსენები ვიდრე ჟამამდე გარკვეული პერიოდი იყო მასზე ეს მოცემული
არამედ ვიდრე ჟამამდე მოქცევისა და სინანულისა, სანამ იგი გონს არ მოეგებოდა, სანამ სინანული არ აღიზრებოდა მის უკვდა სულში, იქამდე იქნებოდა მასზე ეს განსაცდელი დაშვებული. და ნახეთ, დასკვნის სახით შეიძლება ხორციელი და ქვეყნიური თამასოფლის გაგებით, თუნდაც გარკვეული პერიოდით მოვლენილი სიბრმავე იყოს განსაცდელი ტრაგედია და წუხილის საფუძველი, მაგრამ მეორე მხრივ სულიერი გაგებით აბსოლუტურად სხვაგვარად არის დანახული ყოველივე. იოანე ოქროპირი განმარტავს ამას და ეფრემ ცირის თარგმანს თავაზობთ ახლა თქვენ. რამე თუ ესე ვითარნი ტანჯვანი კურნება არს უფრო ის ვიდრე ტანჯვა, რამე თუ წყლულებითა ხორცთა ისა სული ცხონდების. ანუ ეს არ იყო რაღაც რისხანებით განპირობებული სიტყვები პავლე მოციქულისა, ეს იყო მაკურნებელი, არამარტო მაკურნებელი, არამედ გამომფხიზლებელი და არამარტო გამომფხიზლებელი, არამედ მისი სულისათვის სასხონებელი. ამიტომაც გარკვეული პერიოდი დაეშვა მას ეს განსაცდელი და ამ განმარტებიდან გამომდინარე, მიუხედავად იმისა, რომ ერთი შეხედვით ეს არის საჯელი მასზე მოწევნული, საბოლოო ჯამში მის სულისხონებას ეხება და აქაც ხელუფლისა ამ განმარტებიდან გამომდინარე არ შეიძლება რომ ცუდი კონტექსტით განვიხილოთ. და ბოლოს, როგორც უკვე თქვით, ეზეკიელთან დაკავშირებით, ტყვეობის ჟამს ეს იყო მანუგეშებელი და ამით დავასრულებთ ჩვენ დღევანდელ შეხვედრას, რადგანაც 4 მაგალითია მოშველიებული ამ სიტყვაში, 2 ძველი აღთქმიდან, 2 ახალი აღთქმიდან და თუ რაოდენ ღრმა არის თვითონ ეს სფერო და ეს საკითხი, ამითაც ამ ვიწრო შესავალითაც წარმოჩინდება. უამრავი მაგალითი ასევე შეიძლება გვიყაროთ ჩვენ და სხვა მუხლები დავიმოწმოთ იმასთან დაკავშირებით, ხელუფლისა როგორი სხვადასხვა მნიშვნელობით არის გამოყენებული ეს მეცნიერულში, მაგრამ ამ ეტაპზე ამ 4 მაგალითით შემოვიფარგლებ.